ამომრჩეველთა ლიგამ ალტერნატიული კარდაკარი თბილისიდან და ზუგდიდიდან დაიწყო. Კარდაკარის ამ პროექტში 2000-მდე რეგისტრატორი იქნება ჩართული, მათ სპეციალური 3-დღიანი ტრენინგი ჩაუტარდათ. საველე სამუშაოების დასრულებას ლიგაში 2-3 კვირაში ვარაუდობენ, ორგანიზაციაში ამბობენ, რომ ხარვეზების შესახებ ინფორმაცია სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიას 1 აგვისტომდე მიეწოდება, ხოლო შემდეგ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. სიების შემოწმებასთან ერთად ამომრჩეველთა ლიგა კვალიფიციური კადრების მომზადებასაც გეგმავს, რომლებიც შემდგომში არჩევნებს ააკვირდებიან. დღეიდან დაიწყო ამომრჩეველთა ლიგამ კარდაკარ შემოწმების პრინციპით ერთიანი საარჩევნო სიის შემოწმება. ეს პროცესი ჩვენის მხრიდან მაინც გამართებოდა მიუხედავად იმისა, პრეზიდენტის შექმნიდა თუ არა სახელმწიფო კომისიას, რომელიც ანალოგიურ საქმიანობას ეწევა საარჩევნო სიები დღეს არსებული საჭიროებს შემოწმებას, დაზუსტებას